რაც შეეხება კლუბის შენობას, შენობა ნაგებობა არ არის მუნიციპალურ საკუთრებაში. ამის დანგრევის უფლება ჩვენ არ გვაქვს, თუმცა ვიცით საქმის კუშივად, რომ არის ძალიან ისეთი ცუდი პირობები, ანტისანიტარია იქ. რეფორმა ითვალისწინებს, რომ გადაეცეს ეს შენობა ნაგებობები, ათეულობით არის ზოგადად სოფლა ქალაქშიც, და შესაძლებელია, რომ მომავალში გადმოესეს მუნიციპალიტეტი და შემდგომში ან პრივატიზება მოხდეს, ან რაღაც იჯარით სახით იყოს გაცემული. ამ შემთხვევაში ჩვენ ფაქტიურად არ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ჩავატაროთ ასე ვთქვათ დასუფთავების სამუშაოები. თუმცა განხილვის სტადიაშია ეს თემაც და ჩვენ შესაძლებელია, რომ რაღაც მოვიფიქროთ. ანუ ცალსახად ვერ გეტყვით, ეხლა რომ ან ისე გავაკეთეთ, ან ასე, ჩვენ მუშაობთ ამ საკითხს. წყალთან დაკავშირებით, დიახი, გაშენდა ამწმენდი ნაგებობა, ადგილობრივი თანხებით გაკეთდა და შემდგომი ეტაპი იყო, რომ უნდა ჩაებარებინა ადგილობრივ მოსახლეობას ეს უკვე დასრულებული პროექტი, იქ უნდა შექმნილიყო ამხანაგობა, მაგრამ დღემდე არ არის შექმნილი. ან მეორე ვარიანტიც გვაქვს, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ უნდა უზრუნველყოს და ჩვენ თანახმავად რომ ეს ასე ვთქვათ ეს კონება გადავცეთ და თვითონ უკვე შემდგომში თვითონ უზრუნველყონ უკვე სერვისი. რაც შეეხება იმას, რომ წყალი არის სარდაფებში, აქ ეხლა ერთი ვარიანტია, რომ შესაძლებელია ენჯირა და დამოტუმბოა, მაგრამ ეს პრობლემას არ გადაწყვეტს და ნუ თითქმის გადავწყვიტეთ, რომ ექსპერტიზას გადავცეთ ეს საკითხი, დავიკირაო პროფესიონალები და უკვე ვიფიქროთ იმაზე, თუ როგორ უნდა გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. უახლოეს მომავალში საკმაოდ ძველი ფინებია და ეხლა ამას შეიძლება მიუხედავად იმისა, რომ ფაქტიურად ეხლა ჩვენაც ინფორმაცია გვაქვს, პრივატიზირებულია და კერძო საკუთრებაში აქვს მოსახლეობას. ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ დავეხმაროთ, რომ ეხლა ის როგორ ხდება ხოლმე ამხანაგობების შემთხვევაში, სადაც ყოველ შემთხვევაში არის დაფუძნებული ამხანაგობები, ნაწილობრივ ეხმარები ჩვენ და ნაწილობრივ სამუშაოებს ახორციელებს ამხანაგობა. იქ მიუხედავად ჩვენი თხოვნისა და ეს წლები გრძელდება, ამხანაგობა ჯერ კიდევ არ არის დაფუძნებული. სტადიონი ეს ეკუთვნის, ეს ტერიტორია ჩიტასხარის ტერიტორიულ ორგანოს და ორი სტადიონი გაშენდება წელს.